Pelor adio imedi gesalmebat da madloba rom guisvem tel sakartveloshi da guiqurebt platformebze imedigi mai videoji aseve maktis ip televizi 53 arxze da radio imedis facebook gverdze dges or shabatia es imas nishnavs rom mikhail tsagareli chventan ertad aris romelmats qviris astrologiuri prognozi unda shemoktavazos ak radio imedis etershi mogesalmebisa pirvelshi ras ukvela bedniar dges gisurot bedniar qviras magram amadrubat minda gagaptkhilot imdo chven mushaob printsipit vis gaptkhilebule sheragebulia da tsota da gamzimot. Uachlosi ori cuir, albat tot da gamzimot. Magram, mai mircem neaha da gamzimot informațiit. Vidre mere, mohte stragat sa probleme oceaneba, da, are od gaptele bule. Ho, avem rato, echla, rato, sa Europa maze de scena si tocobara și tam cirde. Am tot sacme mașe, am ce înșe vedit. Cosmiuri ștormi sunt perioadă. Anul ți-i scapă de un zăgamut, ca de volia, cosmiuri ștormi. Rasne și neuse, se sari ți-i scapă, bă, și ertert, o zărtuli, șema geame beli, perioadă, romi se obisă, hteba, ramde ne mese, ti moli, na romeți, sa urat rebu, am tom sa nam zodia, cos ne știu, smi acțiut urat, că vă sper că zic, sa ertu informația, mi da mă gățulot. Rato am bu pamas, da, rasne și neuse, cosmiuri ștormi, rato e tot sigi, ce engan, gansa, cu trebuie să-i pthele, da, ți-i da, hdu, bas, nu, s-a dat hutmet, noiembrie, ramde, mai ți. Pirueli. Factori, iar de damit este suarul obținut rugovel și șesul a dreidant, hotmet are scumde. De damit este suarul obținut rugovel, nici nu s-a geumantia, de damit este sa zalenica pe barat, smok, mă de șans nervul sistem, a zepsi, ca caze, jam telu bazam to, idza pe bam și de gaturtia, pe bedam ne pșoris, șelba, jam telu bas, șeik nas probleme, bi ax, vad sco sahi sirtule, bi șelba caroek nas sakme, ane kutri turtia, gage bam sirdeba, eser timeore poni, ax, ce nu-i citromu, guac, dabnele bebi. Zizdam tvaris dabnele bebi. Anu, hual, ce guac piki, odaia se tocă tot cum ți-a adus ormus dat, uti dan, tot cum ți-a atam de roța guac, aham tuare o bajer, da mere, modis atuci, da bnele bam, zis, escolo peri moreli, zodia cosneșan și hteba, da, trei da nu că e treba, e procesi, hval vrot piki guac, da gastanski, da ves carga han se mitor rovași, roano e vers guac, cum tuare da bnele bada sau sunt tuare o baho, a uite vezi da bnele bebi zderebani guac, gasauleli, romeți sac motor tulia, mitumete smuriel tanare da ca și vulde mere națiunilor Kurostan, a este gaule na tavi stau at tradițiul la tkavnistul nebes. Ai tu adame a sa agragat mastunebeli momente, mastunebeli adame a ne mastunebeli se nadă de vie scola pe reac tai hundleba. Da plus amos. Este is perioada rode sa ce sa zlebeli a traumul avare uma tendenție ma moi maton. Akis perioada rode sa schvada scoa sahi șestom bi salbato verti orat moi matevs. Amase mate bara. Murieli zodiacul și gata de sami planeta. Mze, Venera, ucă gata sulia, Mercuri și Orteba male, intelectis marțuali planeta, sam magi planetarul ze gaulinac Muriel. Seha Muriel, bevri care tu se bebea, cam ze harvi la pare, că pe accent svațlev, negativ ormi tu se bebea, strato, e mitro, davnele bebe zone și hteba es. Davnele bebe zdros, uar opiti energie, bim atul oben, am tu uar opiti tu se bebe, țina planze ițaven, macioris, marțuali zodiacul, niști se marțuali, radgan e hlaris. Și ani Murieli, dacă o dați metatis, mă cândeps. Zegi Murielis negativ tu se bebe titou ce întagans unda control cash condus. Rare, si giute, zedmeti si histe, da pirda piroba, paliuse ama sarcastul gestle, ne gamut cum abiu control, e ce am nebara și lega ahtes conflictis, da sau ce cu probleme bi sartati factori, ama se mate backen iz damok sore bi samo geros gadahtis tendencia, sore bi dramatizire ba, tu rai memorial zargamus de smize obeduri, kada meni arta disakle optimism, aș carat, rumeci na maximum rod gavazlirod, am perio ci da este perio, romi se obisa sa sculea maneca urat sudi azrebis muzvoi, bă, și elbat falsi sa să mi gătesc. Răz negator dacă da sau să dăm eu psihologie unde cum arăbă. Aș negator tânăsie, bine că ideea este tânăsie, romi să auzi vod negavi. Tu alesi tot. E să arăți ră. Ori umzime si negator energii s planeta. Indurii astrologii da negrezi de boli vaxia, romi să arăți nu să dau și da sau ori astrologia. Da, și am tu are. Masfuna balizala, Liliti, metchremoți culi satanisa. Își ne ori e echlan copie bian kerchipșie. Da, zustat am perioadă cu te bian dertvanit. Hteb acumulația ze țlieri u ar opti energie bisa. Da, kerchi besari sam șevlo, kerchi besari ojach. Roți aiseti acumulația hteb, kerchi și aim didi u ar opti energie bisa, se gigamuș te biam zade, ca uit hut metri scomde mai minimum. Rog am uște bian alti eronului zale biromului, suțe, că se ne mero reclame pe turme, ar vorba dar rogoț me pe turme, o ajab și ar copila, poeti, erali, da se șem cum da, și ai cineva anti eronului gamusule bi, da se șem cum am asta nertat. Meeting e bine, tu ai zis noiembrie, tradițional, da, ucai octombrie, am dorit să cuidam, trebuie să cuidam noiembrie, să cuidam
მანამდე მიტინგები, დემონსტრაციები, პროტესტები, ეს ყველაფერი გაძლიერდება, იმიტომ რომ აგრესია მატულობს მორიელის აგრესია წინა პლანზე საზოგადოებაში. ეს იქნება ქვეყნებს შორის დაპირისპირებაც, ამიტომ უმიც გაძლიერდება ეგ უკრაინაში. სხვერპლის პრომეტი იქნება, იმიტომ რომ მორიელის ნიშანი, რომელიც ითხოვს ხშიად სხვერპლს, მოდი ასე ვთქვა, ხო ეს არის სიკვდილის და სიცოცხლის ნიშანი, სიმბოლო. ამიტომ ეს ტენდენციებიც მოიმატებს საზოგადოებაში ცალკეულ ქვეყნებს შორის და განსაკუთრებით გაუფრთხილდეთ ოჯახს, იმიტომ რომ კერჩხები ოჯახია და აქ ორი დიდი ენერგიის აკუმულაცია ითხოვს, რომ განსაკუთრებული სიფრთხილე ოჯახურ ურთიერთობებს, რომ აქ ის ოჯახი, რომელიც არასტაბილურია ან ერთგულებას არ ეყნობა სიყვარულს, შეიძლება ადვილად ეშოვს. ამიტომ ვეცადოთ, რომ სანათესო ურთიერთობებშიც ასევე შევიტანოთ მეტის სიმშვიდე, იმიტომ რომ აქ შეიძლება დაიძაბოს ურთიერთობა სანათესოსთან. ვეცადოთ მემკვიდრეობის საკითხები ამ პერიოდში უკვე აღარ გადაწყვიტოთ, ამისთვის ეს პერიოდი არ ვარგა. ამიტომ არის რთული პერიოდი წინ, დაახლოებით 15 წუთამდე გავფრთხილდით მაქსიმალურად ჯანმრთელობას, არანაირი აგრესია, არანაირი ზედმეტი საქმის გარჩევა, არავითარი სეროზული სარისკო მოქმედებები, ხელშეკრულებების დადება, მეტად თხილა ტრავმულაური ტენდენციები მაღალია და საჭესთან, იმიტომ რომ ზოგიერთი ჯირითებს უაზროთ, მოდით ესე ვთქვათ, ხო? Და აქ არავითარი ვალების გაცემა, სესხად აღება და შემდგომ ამას მერე დამატებითი პრობლემები მოყვებოდა, მაქსიმალური თავდაჭერა პარტნიორულ ურთიერთობებში და საერთოდ ადამიანთა ურთიერთობებში. ეხლა თავისთავად კითხვა დაისმება, რომ კი, აი მეემდენი ინფორმაცია გავეცი ხა ნეგატიური და დავამძიმე ადამიანები, რისთვისაც ბოდიშს გიხდით, მაგრამ სხვა გზამბე არ მაქვს, იმიტომ რომ სხვანაირად გაფრთხილებულები არ იქნებით ამ შემთხვევაში. მაშინ მეორე მომენტი ახლა კითხვა დაისმება და რა ვქნათ ახლა ჩვენ ამ პირობებში როგორ ვიცხოვროთ? მაგათ ყვით გამოსავალი არის რა? პირველი, შინაგანის სიმშვიდის შენარჩუნება, რასაც ხელ შეუწყოს მაგალითად ლოცვა. დაგარი იქნება მომავალ ჩვენ, როგორც დამცავის საშუალება. ჩვენ უნდა გავიწყდება, რომ წინ კიდე გველოდება ჰელოუინი, ჯადოქრობის ღამო, ან შავი რომის მაგის ღამე, რომელიც კიდე მეტად დაამძიმებს სიტუაციას, ან ამაზე მე ვისაუბრებ ჩვენ შემდეგ გადაცემაში. და წინ გველოდება კიდე პლანეტა მარსის რეტროგრადულობა, რომელიც ასე ძალიან არასასიამოვნო რამ არის, ესე 30-ში მოხდება. ან ამაზე შემდეგ გადაცემაში ვისაუბრებ. ეხლა მოდით ასე ვთქვათ, ესე იგი ლოცვა ერთი მაქსიმალური კონტაქტი პოეზიას და ლიტერატურას და ხელოვნების ფართო სპექტრთან, ოღონდ სასიკეთო, იმიტომ რომ ხელოვნებიდან თქვენ შეიძლება მიიღოთ ძალიან ძიმე ენერგია. მაგალითად, ძალიან ბევრ ძაბავს ბეთჰოვენის მეხუთე სიმფონია. და მკვლელები, ტრადიციულად პროფესიონალი მკვლელები უსმენენ ამ სიმფონიას იმის წინ, რომ გადიან თავის საქმეზე, ხო? რატო? იმიტომ რომ ძალიან ვარგულთ ენერგია ეგ ჩადებული. იმიტომ რომ ბეთჰოვენი მაგ დროს ძალიან ესეთი ცუდი ენერგიების წინ იყო, ან დაბნელებებზე წერდა, სწორედ აი მას. ამიტომ ხელოვნების ის ჟანრი უნდა შევარჩიოთ, რომელიც პოზიტიურად იმოქმედებს, რა შეიძლება მეტი ურთიერთობა იუმორთან, სასიონო ადამიანებთან, ეს კი ბატონო, და ყოველდღიური საქმეებით შემოიფარგლოთ. აი ეს გვინდა ჩვენ აქ და არა ზედმეტი სტრესი, ზედმეტი დაძაბულობა, საქმეების გარჩევა, კონფლიქტები, აგრესია, რისი ალბათობა ეს რაც მაღალია. აი ამ მოვლენებთან არის ეს ყველაფერი დაკავშირებული, ამიტომ შვიდად გავიაროთ თავდაჭერილად, იმიტომ რომ სამყარო კოსმოსი გვეყურებს. როგორ ვიმოქმედებთ ამ პერიოდში და რამდენად თუდანაგარკოთ ამ შვიდად გავილეთ, იმდენად შემდეგ დაბნელებამდე და ეს უკვე კარგა ხნის დროა, ვიქნებით შვიდადაც კნარად. და თუ აქ ამ კოსმურ გამოსთას ვერ ჩააბარებთ, შევოთ კონფლიქტებში, დანაკარგები ვექნება სეროზული პრობლემები, მაშინ რა საქმეა, შემდგომი კიდე პერიოდი იქნება უამრავ დანაკარგთან და კონფლიქტთან დაკავშირებული. სანამ არ გამოასწორებთ, აი ესეთია პრინციპი სამყაროს მუშაობისა. და კიდევ მოკვირაში ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი 5 გეომაგნიტური დღე. დღეს, ხვალ, ზეგ, მაზეგ და შაბათს. ანუ ეს შეიძლება ახლა ასეთ 5 დღე ზედიზედ ბევრია, რაც ნიშნავს, რომ კიდევ ერთხელ ამბობ, რომ გეომანტია ამ კვირისა უკვე იძაბება ძალიან. ესე იგი, ეს ნიშნავს იმას, რომ იქნება ცვალებადობა. ცვალებადობა მათ შორის ხასიათის უგუნებობა, შეიძლება თავის ტკივილებმა ეჩინონ თავი, ანუ წნევის ცვალებადობა შეიძლება ეჩინოს თავი, აუცილებლად გავიზომოთ წნევა, პროფილაქტიკა და მეტად დავისვენოთ ამ დღეებში მით უმეტეს და გაუფრთხილდეთ ერთმანეთს, განსაკუთრებით დღეს და ხვალ. მეორე პუნქტი, უკვე დაბნელებების დროა, ზოგიერთ დაბნელებებზე უბნელდება ტვინი, როგორც მე ვამბობ, მართლა გეუბნებით, იმიტომ რომ არაერთხელ დარწმუნდი ამაში, რატო არადეკვატურები ხდებიან და მეორე ვერ გიხსნიან, აი რატო თქვენს ესე, რატო მოექსთან ესე, რამ და არ თქვათ თავში პირდაპირ, ზოგიერთ მე რაც ამ თავში დამარწყასავით გეგონება, რატო გავაკეთებ თუ არ ვიცი. აი ეს მომენტები აქ ბევრია. ამიტომ ვიყავით ყურადღებით, რომ არ აყვეთ რაღაც მაცდუნებელ უარყოფით ენერგიებს, რომელიც ამ პერიოდში ჩვენ გვიტევენ და ცდილობენ რომ გვასტუნონ. თან მორიელში ეს ყველაფერი, ხო? და მორიელი ეს ნიშანია ვნების. ძლიერდება ვნება,
რის გამო შეიძლება ზოგიერთი აღმოჩნდეს ფრიად საეჩო ინტიმური კონტაქტების წინაშე, რომლითაც სეროზულად დააბინძურებს ამ პერიოდში საკუთარ სულს, შეიძლება ბოდიში თქვენთან და ვენერული დაავადებებიც აიკიდოს და დაუმატოთ ამას. Didi conflictele conte sunt mereu am să aici pentru partener tău, dar plus am să dai mătă băi și trăim și de gat. Uaz roșe te mă cuandu pe cel va da ingres o cech. Pentru că ai stând de ce bia ce am guac, am tot văzut curat grebi de aptilat. E chiar așa. Tu vădă risca aici neba, mocret, mocă galbi arăt, pe la nișanii. E chiar așa, nici nu-mi schiva tot nu strapat. Da, uite, cu să pe și ac negativ zău sau vreo, mi-a dat de bitiț, vit cu iar torsit cu edmanul de zi, zi, tăiat negativ, ori rau și lis hăzut, de acos nișteam să am cu izgamă, și era să ne-am acțion ca să utrăbule urat de băverzi. Pirul nișan, e rugat, nu se-i scăp și am țire băs. Anu și am țire, tu că nizat mă te acte uruba. Logi, te bat zugirt, idei, transformația, șețula, zugirt, mizni, șețula, rato, emitom rom, acum și te bat, este situație, bi, romelic, ți-a stat gam să zvorli, o da și să bam, și atest dacă și voi lecneba dit pinasul harștan, anara realul lecneba, zedmetat, da și să bam, și să mă gihte bat, corecția cu ani de bisa realizații scutrit. Aici este perioada în care se obișnuia sota mete urat de bag martel, s-a gutat idei bis cam atunci mai bis mimert. Rogar să ți inda cer gatcot, cu apere cu mațava. Ai don gerna bigi gata de gât, mere gatcot. Mașini când mi-tu proțar un tebuli. Kuros, e mate bai, tu se bebi am perioada și sună bis sahit. Romeți mă stara hasiat, gagizian ne bada sustrapoba. Ai amor detals mi-a acționat cu radgă, baruma, carvi, carut, zedmeti, gagizian, bis ponze, da tanki de psihistăți matul, ofenși, ar gahte se complexi sababin. Tore, siel, gahte se mere mize, si sam tuhorut, virat, virat, se bis, tașor, bis, ert, manetan. Ai este tavari problema, rasas mi-a acționat cu radgă, sam greu, tak, pozitivi, cu rosera, energoton, se iscăs momentul. Anu, sota jam tu l-au promt grad, ich teba, sota matul of show, misu narianu, ba nebiskupa, izda de biti, am grama imu ar opic, mi-a acționat cu radgă. Șelgom, tupe, strat, șeh, ba maximo, regulat, ba intro, uazdro sit, ba bimati, am șem tchoveși, da gad, gamu, tu mebi, rume, cel, ba beuri, tu izgamu, ca zi, anabeli, am știți, plus, gad, cu avem informația, zrom, sa sfebi, și eu trei, alebe, mere, misați, n-au de gut, cel, ba dai za, vos am șergat urtia, tu ba hens, gondel, tan coleg, tu ai marte, ba și rismi, martunda, e un gansa, cu trebuie, tchilebi, da tank, le bulos, e rgotons, avem da gau, თხილდნენ ჯამთელობას არ გაციუდეთ. Მე მესმის რომ თქვენ გინდათ გაიგრძელოთ ზაფხული, მაგრამ უკვე სხვა პერიოდი არის შედეგად, შეიძლება მერე ჯამთელობა შეეხოს ეს მთელი პრობლემა. რაც დაკავშირებული იქნება აი სწორედ არამდგრად ნერვულ სისტემასთან და ჯამთელობის ეს სხვა დაქვეითებასთან. Mira ce e kirchhips, kirchhips, iar tu scrii cargat, ca să stau, sunt ergoton, sunt magalia, ce am tăut, bă, prompt grad, ihteba, intuiția, ce m-a tăut, sarmate, bis, factori, aris, udaot, ideea, bis, realizație, ce s-a zlebele, o contrez da hoalara, ce vi ca utavi, magram, schwake, da schwake, da modis problema. Vigați misia, hobel, tatridan, a nadstop tatridan, este informația, zgat, cu astrumeți, radica, ora, da, sem smis reputația. Deși el a haps autor, te trizgam, și el va mas condeserozului, conflicte, bi, am pirovne, beptan, racel, bă, da, și robi dam tordes, dar ristuisat și elba, căci că bi psihologii rob zadaregus. Rad să se curle, am mis nervul sistemul de zan sudat în conips. Rad și eheba loms, loms maxim orat se ha martep si morelia, moreltan, lom iar mi govrops, deși se bami se teorgo tonul si misie cema, nel ne la exnov strom dagli loba e cen stav, ubrad dubrod znelik neba da hartul energie sa gdena, am tot prom švic corusul ritm se unda gada ude slomi, maxim orat acti tau da cera urtiat bev și hezgoner lepten, colegi pe toi marteba și axel ba situația da idza bostuda, ragați gada uscuati probleme bi conda, a ehla mu atsu bako operi. Ehla mu atsu bako da ușat seschis da brunebas, schwasahis da pirebebi și სულება ასრისთვისაც შეიძლება უბრალოდ მზად არ იყოს ამ პერიოდში და შეიძლება გახდეს ასევე დაძაბულობის მიზეზი. ქალწულს რაც შეეხება, ქალწულს ერგოტონუსი პირიქით მატულობს აქ, ამიტომ ერგოტონუსის მატება ნიშნავს, რომ შრომის უნარიანობა ძლიერდება, პრაგმატული მოქმედების უნარი შეუპოვრობა კი ბატონო. ამიტომ მიეცემა მას საშუალება, რომ კარგად დაიჭიროს ის დარტყმა, რომელიც მოდის აქედან სამყაროდან, კაი ბლოკი დააყენოს, საკუთარი თავი გარკვეულწილად გადაერჩინოს, მაგრამ სხვა მხრიდან მოდის აქ პრობლემა რა. Ai misi partnerების მხრიდან, მათ შორის საქმიანი ბიზნეს პარტნიორების მხრიდან, რომელთა არარეალური და ფანტასტიასთან დაკავშირებული იდეები ამ პერიოდისა გახდება ქაოსის და გაუგებრობის მომტანი საერთო საქმეში, რაც ძალიან მოუთხრის ნერვულ სისტემას ქალწულს და გახდის კონფლიქტის, ასე ვთქვათ, საბავშვს. Плюс ამას ემოტება რა, რომ აქ აუცილებლად უნდა გადაამოწმოს ნებისმიერი ინფორმაცია, ფეიკების ალბათობა მოთულს და ამ მხრივ იყოს ყურადღებით, რომ არავის არ ენდოს და ყველაფერი იყოს გადამოწმებული. Სასტორს რაც შეხება,
იქნება სასტორის როგორ ტონუსი მცირდება. ამიტომ თავს უკვე ისე ვერ გზნობე როგორც წინა პერიოდში მეტი დასვანება ჭირდება და აქ ფინანსურმა პრობლემა შეიძლება შეაწუხონ. ამიტომ არავითარი კაპიტალ დავონდებები, არავითარი ინვესტიციები, არავითარი სხვილი საღელები. ამისგან ვიღოთ შორტს რომ პერიოდი უფრო მშვიდად გავიაროთ. რასაკვირველია მთავარი ფავორიტი არის მორიელი, იმიტომ რომ ხა მორიელში იქნება სამი პლანეტა ყველაზე ენერგიული, აქტიური, ბლიანი, წარმატებული ეს ნიშანია, მაგრამ მასაც წალხვის ადგილები ელის რასთან დაკავშირებული პარტნიორული კონფლიქტების ტენდენცია. Gin sasquarlo, gin sakmani partnerebi ak sheloba daijia khon ertmanets serozulat. Amas tavisi dadebit to varqopti mkhareya. Varqopti is aris rom nervebi moishleba sakmout am nishans mitro ekneba konfliktebi da damtavrdeba dashorebit, magram meores khru kargea rato. Is partnerebi romets mas ghudavnen khels uskliden gamitarbas tsin splashi isini mashordebin. Da amas metseva meti sashvaleba gamitarbis. An tavisi plusebi ak da minusebi. Ყველაზე ცუდი პერიოდი არის შვილ დო სანტათვის, რომელთა ერგო ტონუსი იქნება ყველაზე დაბალი წლის განმავლობაში. თანდათან თქვენ ამას იგზნობთ დაღლილობის სახით. აქ ის პერიოდია, როდესაც თქვენ უკვე ფარული მტრები, ჭორები, ინტრიგები თქვენ საწინააღმდეგოდ გაძლიერდებიან. კონკურენტული ბრძოლა, მოშორნეები აგაგიხსენებენ ათას რამეს, ძველ დაპირებებს, შეუსრულებელ ვალებს, ვალდებულებებს, სესხის დაბრუნებას და ათას სხვა რაღაცას. ამიტომ შვილ დო სანტ ჭირდება მაქსიმალური სიფრთხილე. ეხლა უნდა გადახვიდეთ შვიდ სკოროვსურ რიტმზე, ან ძველი საქმე და სრულოთ, ან ყოველდღიური საქმეებით შემოიფარგლოთ, ან მეტად დაისვანოთ. დაასვანოთ საკუთარ თავი, იქნება საუკეთესო შესაძლებლობა ამისა. რაც ეხება თხისკას, თხისკას ერგო ტონუსი ემოტება, ჯანმრთელობა უფრო მდგრადი ხდება, ამიტომ ეს ნიშანი უფრო აქტიური, ენერგიული ინიციატივიანი, მაგრამ საქმეანი აქტივობის სურვილი ნაკლები აქვს. აქ უფრო მეტი აქვს სურვილი დაუშვათ მეგობრული ურთიერთობები გააზრდეროს, ახალი მეგობრები გაიცნოს, ახალი ნაცნობები გაიჩინოს, ამისკენ მიდრეკილება მეტი აქვს. მაგრამ და რა არის წყალქვეშა დინება ხელშემშველი ფაქტორები, არასტორი ინვესტირება, არასტორი კაპიტალ დაბანდება, რაც იქნება დაკავშირებული დიდ ფინანსურ ხარჯთან და ამასთან ერთად შეიძლება გახდეს მატერიალური სირთულეების ერთ-ერთი ფაქტორი. მერწყულს რაც შეეხება, მერწყულის ენერგო ტონუსი ეცემა ფსიქოემოციური არასტაბილურობა მეტად იჩენს თავს, ამიტომ ეხლა ურთიერთ გაგება საზოგადოებასთან ნაკლები აქვს. მაქსიმალურად შეამცირო თავისი აქტიურობა, მეტი ტაქტი, დიპლომატია გამოავლინოს ხელმძღვანელ პირებთან, ამიტომ აქ მათთან დაჯახების ალბათობა მაღალია, რაც შეიძლება პროფესიონალურ მისფეროზე ძალიან ნეგატიური დაღლის მომტანე აღმოჩნდეს და შეიძლება ლება პროფესიონალური კუთხით კარიერა ვეღარ განავითაროს ამ ნიშანმა, ამიტომ დიპლომატია, ტაქტი, თავდაჭერა და მშვიდი სკოლოსო რიტმი ჭირდება მას. და თევზებსაც შეხება, თევზებს ჭირდებათ მაქსიმალური ყურადღება პარტნიორული ურთიერთობების მიმართ და ხელმძღვანელთან ურთიერთობების მიმართ, ასევე ტრანსპორტის მიმართ. ანუ აქ ტრამულაური ტენდენციები მატულობს, მიუხედავად იმისა, რომ ეროტოლოსი უძლიერდება, ინტუიცია ძლიერდება და ამხრივ სასიკეთო რაღაცლებები იქნება, მაგრამ წყალქვეშა დინებები არის რა. პარტნიორებთან ურთიერთგაგების შემცირება და აქ ურთიერთ ინტერესთა დაჯახება და მეორე თხილად საჭესთან, რომ აქ უყურადღებობა მარიჩინოს თავი და ამან ტრავმულაური ტენდენციები არ გამოიგონო. Ну ეს არის მოკლე ინფორმაცია, რომ ჩვენ დროში ჩავდეული. კეთილი, მოკლედ, ვინც შეიარაღებულია, ის გაფრთხილებულია. ის გაფრთხილებულია და ვიცით, რომ სამი მნიშვნელოვანი პლანეტა, ეს არის მზე, ვენერა და მერკური, ძალიან მალე იქნება მორიელში, ნუ მზე უკვე არის და ვენერაც არის. ხო, ნუ გასამდა შეგვიძლია ვთქვათ, ამიტომ შეცადეთ თავი შეიკავოთ, ნურც თქვენ თავ შეაწუხებთ და ნურც ჩვენ დაგვინდეთ პატივიცეთ ერთმანეთს და ერთ კვირაში ისევ შეხვდებით ამ ფორმატში. ბატონი მიხეილი მოვა რომ კლავ შეგვაიარაღოს და რაც თავარია განვიშვალეთ ოპტიმიზმით, იმიტომ რომ ჩვენ ოპტიმიზმით სიტუაციაში შეცადეთ რომ დაინახოთ. ისე ბატონი მიხეილა, ეს რჩება ყოველდღიურად, არ აქვს მნიშვნელობა, ის იქნება ორი კვირიანი თუ სამკვირიანი, მე მგონია ყოველთვის განსაკუთრებით. განსაკუთრებით სასარგებლო იქნება. დიდი მადლობა რომ გვისმენდით და გვიყურებთ. მიხეილ საგარელის ასტროლოგიური პროგნოზი. რადიო იმ